და არც თუ არა დაშავებულები. დაახლოებით 18 საათზე შემოვიდა კორდინატა მათის შესახებ. დაახლოებით 3 წუთში შემოვიდა პირველი სამსვლა. საერთო ჯამში მუშაობდა 10 ცისტერნა და ერთი გიგე. დამწვარია დაახლოებით 800 მ გახურვამდე, საცხოვრებელი გადახურვა და ჭერი ზოგიერთი საცხოვრებელი მიზანის. დაშავებული ინფორმაცია არ გვაქვს ამ დაწესებული. რამდენი ოჯახია დაზარალებული თუ შეგვიძლია ვთქვათ? ოჯახების რაოდენობა დგინდება. დაახლოებით რო ვთქვათ 10-მდე ოჯახი. დაახლოებით 6 ოჯახიდან ზემოთ. მხოლოდ სხვენი დაიწვა თუ მეორე სართულიც? დიახ, შეტყობინება შემოვიდა სასხონო გადახურვის ზღვაზე. და სავარაუდოდ ეს იყო შესაძლებელი ოჯახები სახურავში. მიზეზი რა არის? ვერ გეტყვი. მხოლოდ სხვენი დაიწვა თუ მეორე სართულიც? შესაბამისი აადგენენ მიზეზს. მეორე სართულიც დაიწვა? მეორე სართულის რამოდენიმე ფინის დაიწვა ჭერი მხოლოდ და სასხონო გადახურვა. და სად გადაიყვანენ ეს ადამიანები? ამას ჩვენ ვერ გეტყვით სადაც გადაიყვანეს. სახელი გვარდა სტატუსი. ჯუმბერ ბათაძე, აჭარის მთავარი სამართლებლის უფროსი. რომელი საგანგებო? სახანძრო სამაშველო სამსახური. ეს იყო სახანძრო სამაშველო სამსახურის წარმომადგენელი, რომელმაც გააკეთა კომენტარი, მან და განაცხადა, რომ ძირითადად დაიწვა ჭერი, სხვენი და მეორე სართულის ნაწილი. ჩვენ ვიმყოფებით ბარათაშვილის ქუჩაზე, სადაც ცოტა ხნის წინ საცხოვრებელ სახლს გაუჩნდა ხანძარი, ძირითადად დაიწვა სხვენი, როგორც გვითხრეს და სახლის სახურავი და ასევე გვერდითა სახლის სახურავი.